დავით ჭიჭინაძის ქართული ოცნებიდან გარიცხვასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილი საქმის კურსში იყო. ამ განცხადებას მართველ გუნდში აკეთებენ. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ივანიშვილმა ეს გადაწყვეტილება რასაკვირველია იცოდა და პოლიტსაბჭო პარტიის თავმჯდომარის თანხმობის გარეშე გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა. ბიძინა ივანიშვილმა ეს გადაწყვეტილება რასაკვირველია იცოდა. მე მგონი ყველა კარგად იგებს რეალურ საფრთხეს და რეალურ პრობლემას, რაშიც ეს მდგომარეობს. და ვიმეორებ ჩვენთან კრიტიკული აზრის გამოთქმის კამათის არავითარი შეზღუდვა არ არსებობს. არსებობს მთავარი ამოცანა, რომელიც აქვს ოპონენტ მხარეს. ეს არის დესტაბილიზაცია და ეს არის მართველი გუნდის რყევა. და აი ამ ნარატივში ძალიან კარგად ჯდება ის იდეა, რომელიც დღეს თუბოში წამოაყენა დავით ჭიჭინაძე. მე არ ვაპირებ ქართულოსთან ფრაქციიდან გასვლა. სხვა კომენტარს არ დავაკავებ. ბიძინა ივანიშვილმა იცოდა თუ არა, როდესაც მიიღო სამთავრობო მოსკადაწყვეტილება მან. დიახ, ალბათ პარტიის თავმჯდომარეც იცოდა, პოლიცაბჭოდან იყოს ეს განხილული და შესაბამისად პოლიცაბჭოზე პარტიის თავმჯდომარის გარეშე პოლიცაბჭოს სამდივნო ალბათ გააწყვეტა.